გამარჯობა, ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერ 34. ამ ვიდეო გაკვეთილში ახსნით ჯენერატორ ფუნქციას. როგორც ფუნქციების ახსნის დროს ვთქვით, ფუნქცია არის მინი პროგრამა, რომელიც ელოდება ჩვენ ბრძანებას, რომ გაეშვას. რა თქმა უნდა, ფუნქცია აუზდება იქამდე, სანამ ჩვენ არ გამოვიძახებთ, მაგრამ ფუნქციის შიგნით მყოფი კოდი ავტომატურად ეშვება სუნთლიანად და არანაირი გზა არ გვაქვს იმისა, რომ შიდა კოდი დავაპაუზოთ. შეგვიძლია ამისთვის გამოვიყენოთ, რა თქმა უნდა, შიგნით მყოფი ფუნქცია, მაგრამ JavaScript-ში კიდევ გვაქვს ჯენერატორი ფუნქცია, რომელიც ზუსტად ამას აკეთებს. Yield keyword-ით. თვალსაჩინოებისთვის უბრალოდ განახებთ ეს ყველაფერი როგორ ხდება. შევქნათ ჯენერატორი ფუნქცია, რომელიც ხდება შემდეგნაირად. Start function. Როგორ ჩაულობთ ფუნქციის შექმნის დროს, უბრალოდ ვუწერთ ვარსკვლავს. ეხა ფუნქციას ვარქმევთ სახელს. და სულ ეს არის ჩვენ შევქმნილი ჯენერატორი ფუნქცია. ვინაიდან ჩვენ ვიყენებთ ჯენერატორ ფუნქციას, გვჭირდება გამოვიყენოთ keyword-ი yield. შემდეგ შევქმნათ ცვლადი, რომლის ღირებულება იქნება ჩვენი ფუნქცია. და თუ გვინდა, რომ ეკრანზე გამოვიტანოთ ჩვენი ფუნქცია, წერთ document write ფუნქციის ცვლადი ie წერტილი, შეშენებული ფუნქცია, რომელსაც ჰქვია next. ეს ფუნქცია საჭიროა, რომ yield-ი გამოიტანოს ეკრანზე. ანუ როდესაც ფუნქციას უშვებთ და გვინდა, რომ ie გამოიტანოს ეკრანზე, არაფერი არ მოხდება, სადაც ყოველ შემთხვევაში. არაფერი არ ხდება. მაგრამ თუ დავწერთ next, შემდეგ იტყვის, რომ გამოიტანოს ეს yield კოდი. ანუ ადვილად რომ ვთქვათ, next მეთოდი საჭიროა yield კოდის გასაშვებად. ახლა გვაქვს პირველი. გვიწერი აქ მეორე და მესამეც, მაგრამ არ გაეშვა. ცადოთ კიდევ ერთხელ გამოტანა ამის. და მეორე და მესამე ორივე გამოიტანა, რადგან მათ პაუზები აღარ აქვს. გილდრო წავშალო საქმეს, თავიდანვე გამოვიდოდა პაუზის გარეშე ყველა. ერთხელ გამოვიძახებით. გამოვიდოდა ყველა პაუზის გარეშე. პირველი, მეორე და მესამე. როგორც ხედავთ, yield keyword-ის გამოყენებით შეგვიძლია კოდი დავაპაუზოთ იქამდე, სანამ არ დაგჭირდება ახლიდან გამოძახება მისი. და რა მოხდება სამივეს თუ დავუწერთ? პირველი გამოიტანა. შემდეგ გამოძახებაზე მხოლოდ მეორე გამოიტანა, მესამე აღარ. ამის შემდეგ შეგვიძლია რაიმე დავწეროთ აქ. გამოიტანა პირველი, მეორე, შემდეგ ეს რაღაც კოდი, რაც დავწეროთ. და კიდევ ერთხელ თუ გამოვიძახებთ, მესამესაც გამოიტანს. ანუ ჩვენი ჯენერატორი ფუნქცია და yield keyword-ი გვეხმარება იმაში, რომ კოდი დაელოდოს გამოძახების ბრძანებას. ძალიან გამოსადეგარია ეს კოდი, მაგრამ ჯერჯერობით უფრო თვალსაჩინო რო იყოს, document write-ის მაგერ დავწეროთ console.log, რომ console-ში გამოიტანოს ჩვენი კოდი. document write-ის მაგერ დავწეროთ. და ჩვენ გვაქვს ღირებულება undefined დან false. და ღირებულება რატომ არის undefined? document write გვიწერი აქ წავშალოთ, არ გვჭირდება ეს საერთოდ. yield-ის დროს ჩვეულებრივ ღირებულება შეგვიძლია მოვუწოთ string-ი, ანუ text-ი. და ახლა გვაჩვენებს, ღირებულება არის პირველი done false. done false რას ნიშნავს? ეს აღნიშნავს, კოდი დასრულებულია თუ არა. და ვინაიდან ჩვენ რამოდენიმე სხვა ღირებულებაც გვაქვს კოდში მითითებული და ახლა ამ მომენტში დაპაუზებულია, რადგან არ ვეძახით, ჯერ დასრულებული არ არის კოდი და კიდევ არის დარჩენილი კოდი, რაღაც რაც უნდა გავუშვათ. კიდევ ერთხელ გავუშვათ, ვცადოთ. მეორე, კიდევ ფალსია. კიდევ ფალსია. ვცადოთ კიდევ ერთხელ გავუშვათ. და undefined-ს მეოთხე აღარ გვაქვს,
ვუმნებ undefined, ანუ ღირებულება არ აქვს მინიჭებული მეოთხე არაფერს. მეოთხე yield-ი აღარ გვაქვს და დან დასრულებულია კოდი თუ არა და კი დასრულებულია. Თუ არ გვინდა მაინც ესენი შევამოწმოთ, შეგვიძლია next-ის შემდეგ დავწეროთ წერტილი value. ეს არის ღირებულება ჩვენი yield-ის და ამით მხოლოდ ღირებულებას გამოვიტანთ და არ შეამოწმებს დასრულებული თუ დასრულებულია თუ არა კოდი. პირველს მოვწეროთ მარტო value. პირველზე მარტო პირველი გამოიტანა და დანარჩენი არაფერი. იგივე დავწეროთ ყველას. იგივე ხდება რა თქმა უნდა ყველაზე. პირველი მომარტო მესამე. ეს ჯენერატორი გამოსადეგარი ფუნქცია. მაგალითისთვის შევქმნათ infinite loop-ი, რაც ნიშნავს, რომ კოდი ეშვება გაჩერების გარეშე. რადგან yield-ს ვიყენებთ, ერთ ჯერზე მხოლოდ ერთხელ ეშვება კოდი და სამუდამოდ თავიდანვე არ ეშვება და გამოსადეგარია, ასე ვთქვათ. სამუდამო loop-ი სხვა შემთხვევაში გამოუსადეგარი იქნებოდა და აურევდა მთლიან კოდს. ახლა ვცადოთ რაიმეში გამოყენება ამ გენერატორი ფუნქციის. ახლა რა შევქმნათ უბრალოდ იყოს ჩვენი ფუნქცია. შევქმნათ რაიმე ცვლადი. Loop-ი შევქმნათ, ამიტომ გვჭირდება I უდრიდეს საწყის წერტილს. While loop-ი დავიწყოთ. დასასრული წერტილი იყოს ჭეშმარიტი, რადგან infinite loop-ი იყოს, ანუ სამუდამო loop-ი. ანუ გვაქვს საწყისი წერტილი, საწყის წერტილი უნდა გამოვიყენოთ ახლა yield-ის მეშვეობით. ანუ ვაპაუზებთ ის, სანამ next ფუნქციას არ გამოვიყენებთ, იქამდე ეს არ გაიშვება და loop-ის დროს ინტერვალი რამდენი ინტერვალით იზრდება ეს უნდა მოვიტანოთ. ერთი ინტერვალი. ანუ, როდესაც next ფუნქციას გამოვიყენებთ, გაიშვება ეს კოდი და მიყვება ამას ესეც და ერთი ინტერვალი მოემატება. მაგრამ მეორეთ აღარ გაიშვება, სანამ ჩვენ არ გამოვიძახებთ next-ით. ანუ თვითონ კოდი. ეს გამოსადეგარია, როცა მაგალითად ყავს user-ები ყოველი ახალ დარეგისტრირებისას ერთი user მიემატება ჩვენ ბაზას მაგალითისთვის. ახლა გამოვიტანოთ ეკრანზე. წინაზე როგორც გავაკეთეთ, ცვლადი შევქმნათ. ამით უბრალოდ ვეძახით თვითონ ფუნქციას და next მეთოდს ვიყენებთ. და დაგვიბრუნა ღირებულება 1. კიდევ ერთხელ რამდენჯერაც გამოვიზახებთ ახლა უკვე. იმდენჯერ დაგვიბრუნებს ჩვენ ღირებულებას. და ესე შეგვიძლია დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, ამ კოდს თუ გამოვიყენებთ ჩვენ ბაზაში, სხვადასხვა user-ები დავამატოთ მათ ინფორმაცია და ასე შემდეგ. რომელიც სამუდამოდ გაგრძელდება. და თუ რა თქმა უნდა გვინდა რომ ლიმიტი ხონდეს ჩვენ ბაზაში რამდენი ადამიანი იქნება, true-ს მოგერ შეგვიძლია ეგ ლიმიტი დავწეროთ. მაგალითად 200. ან ამ შემთხვევაში 20 ცალი იყოს. როდესაც გამოვიძახოთ 20-ზე მიჯერ undefined-ზე გადავა. აი 19 გამოიძახა და 20-დან უკვე undefined-ია. რადგან აქ მივუწეთ აი თუ ნაკლებია 20-ზე, მაგ შემთხვევაში გაგრძელებდა. მაგრამ რადგან true გვიწერია აქ უბრალოდ, სამუდამოდ გაგრძელდება ეს. ახლა უკვე 59-მდე არის ასული. იმედი მიხვდით, ჯენერატორი ფუნქცია რა არის. თუ ეს ვიდეო დაგიხმართ, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ეს დროებით იქნება ალბათ JavaScript-ის ბოლო ვიდეო გაკვეთილი. ამის შემდეგ JavaScript-ზე დავიწყებ პრაქტიკული სამუშაოების გაკეთებას, როგორც შეიძლება თუნდაც უბრალოდ პროგრამის საწყობი, როგორც არის კალკულატორი ან თამაშები, როგორც არის Snake-ი. და ასევე ვებ დიზაინში გამოვიყენებ სხვადასხვა ფუნქციონირებებს, რითიც ბევრად უფრო გაგვიჯდება ეს JavaScript-ი, JavaScript-ის თითოეული კოდი და ის როგორ გამოვიყენოთ პრაქტიკაში. და თუ რა თქმა უნდა ისეთი რაღაც გამახსენდა, რის დამატებაც ამ ვიდეო გაკვეთილებში საჭიროა, დავამატებ აქაც. თუ რაიმე კითხვა აქვთ, აუცილებლად დააკომენტარეთ. მადლობა ყურადღებისთვის და მოვალ შეხვედრამდე.